პატრიარქის აღსაყრებიდან 95-15 დაბადებიდან მე 80 წლისთავთან დაკავშირებით ფონდი იავნენა გალა კონცერტს მართავს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. ნუცა ქავთარაძე იმყოფება, რომელიც ბოლო ინფორმაციით ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ნუცა გისმენთ. პატრიარქის 80 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი გალა კონცერტი, რომელსაც ფონდი იავნანა მართავს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში, ამ წუთებში მიმდინარეობს და მასში მონაწილეობას ცნობილი ქართველი მომღერლები და საოპერო შემსრულებლები იღებენ. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს ფონდ იავნანას პირველი კონცერტია, რომელიც საქველმოქმედო ხასიათს არატარებს და ის მთლიანად პატრიარქის დაბადებიდან 80 წლის და აღსაყრებიდან 35 წლის იუბილეს ეძღვნება. გრონდელი საღამო აი პირველი საღამო რაცაც ფონდი ეონანა აკეთებს რა არ იქნება ქველმოქმედება მაგრამ ჩვენ გამოვიყენეთ ყველა ჩვენი შესაძლებლობები რაც ქონდა რომ მიგველოცა პატრიარქისთვის ეს არის მართლა რაღაც დიდი ზეიმი დღეს და მე მინდა ვთქვა რომ იმის გარდა რომ აქ იქნებიან ძალიან სახელმოხვეჭილი უკვე დიდი მომღერლები აქ იქნებიან ახალგაზრდებიც რომლებიც ახლა იყოლავენ გზას მსოფლიოში თუმცა უკვე კარგად არიან ცნობილები საღთლებიდან 25 წელს დღეს ნამდვილად მართლაც ძირფასი და მნიშვნელოვანი დღეა საქართველოსთვის და მე მაქვს უფლება სცენიდან სცენის საშუალებით რა თქმა უნდა მივლოცო მას და მისთვის გუმღერო ტორიადურის კუპლეტები ბიზეს კარმენიდან მაქვს ესეთი დიდი პატივი რომ 4 იანვარს იმ დღეს როდესაც ჩვენი უწმინდესი 80 წლის შესრულდა ჩვენ მივლოცოთ სცენიდან ეს წარმოუდგენელი სიხარულია და პასუხისმგებლობაც ღელვაც მაგრამ ალბათ მაინც ყველაზე კარგი ფორმაა ხელოვანი ადამიანისთვის მილოცვისა ალბათ ყველაზე ძვირფასი და ყველაზე განსაკუთრებული ადამიანის მიმართ ვინც კი ყავდა და ეყოლება საქართველოს ფონდი ანანას წარმომადგენლებმა დღეს უწმინდეს კიდევ ერთი მცირე საჩუქარი მიუძღვნეს მას ის წერილები გააცნეს რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ცნობილი საოპერო შემსრულებლების მიერ იყო დაწერილი და რომელშიც ისინი უწმინდეს 80 წლის იუბილეს ულოცავენ დიდი მადლობა ნუცა ქავთარაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში